აპრილი ბოშათა საერთაშორისო დღეა, რომელიც ყოველწლიურად მთელი საქართველოს მასშტაბით აღინიშნება. აღნიშნულ თემაზე ფოთის მეოთხე საჯარო სკოლამ დღეს ღონისძიება გამართა, რომელზეც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც იყვნენ მიწვეულნი. ღონისძიება ბოშაბავშვების მიმართ თანადგომას და მათი სწავლის მხრივ წახალისებას ისახავს მიზნად. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ბავშვებს საჩუქრები და სასკოლო ნივთები გადაეცათ. Ინკლუზიური სწავლების ხელშეწყობის პროგრამა განათლების მიღების მეორე შესაძლებლობა სოციალური ინკლუზიით ქვეპროგრამის ფარგლებში ჩვენი სკოლა ვახორციელებთ პროექტს ვაცოცხლოთ რომ ვიცოცხლოთ. ეს არის ეკოსაგანმანათლებლო პროექტი. ეკოგანათლება აუცილებელი არის ჩვენი ქვეყნის ნებისმიერი მოქალაქისათვის, მით უმეტეს დღეს გლობალიზაციის პირობებში და ჩვენი პროექტი ითვალისწინებს ბოშა ბავშვების სოციალიზაციას თავიანთ თანატოლებთან. ამ პროექტის ფარგლებში ძალიან ბევრი ტრენინგი, სემინარი ჩავატარეთ, რაშიც აქტიურად ხარშეგვიდგას კოლხეთის ეროვნული პარკი და მისი მეცნიერ თანამშრომლები. სხვადასხვა აქტივობებში ჩართულები იყვნენ ბავშვები მხოლოდ ონლაინ პლატფორმით. მიუხედავად ამისა, ბავშვები ვიცით ეს როგორი სოციალური ფენა, მათ აქვთ პრობლემები ტექნიკის, ჩვენ გვიწევს შინმისვლაც. კვირაში ერთჯერ შინისვლის პროგრამითაც მასთანაც მუშაობდით, რომ ყველა ის მასალა გადაგვეცა ბავშვებისათვის, რასაც განვიხილავთ თითოეული შეხვედრის დროს. დღეს ძალიან საზეიმო დღე არის. გადავწყვიტეთ, რომ შეგვეკრიბა ჩვენი ბოშა ბავშვები სხვადასხვა სკოლიდან, ჩვენთან ერთად, ჩვენი სკოლის მოსწავლეებთან ერთად, ჩვენთან პროექტში ჩართული არის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეები და ეს ბავშვებიც დღეს ამ ბოშების საერთაშორისო დღე აღინიშნება 8 აპრილს. ამ თარიღთან დაკავშირებით სტუმრად დღეს სტუმრებიც ყავდა. დღეს აღინიშნეთ ბოშების საერთაშორისო დღე. მე ჩართული ვარ ამ პროექტში და მინდა რომ გადაუხადო ვისაც მოგვართვეს საჩუქრები, მადლობა და მარინა მასწავლებელსაც მადლობა და სლუკა ოღლი და მე როგორც მეცხრეს დავამთავრებ სკოლას. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ფოთის მეოთხე საჯარო სკოლა ამ პროექტს უკვე მესამე წელია უძღვება და სისტემატიური ხასიათისაა.